გამარჯობა მეგობრებო! სათვალე გატყდა რამ ხელაზე. ალბათ ყველას გაგისინჯავთ Coca-Cola, Sprite, Red Bull, Pepsi ან რამე ნებისმიერი გაზიანი სასმელი. მაგრამ ოდესმე თუ გაგისინჯავთ 50 ერთად შეზავებული გაზიანი სასმელი. არა, არც მე სხვათა შორის. თუ მოგწონთ მსგავსი არაადეკვატური კონტენტი, მაშინ გამოიწერეთ ჩემი არხი და გამომყევით მაღაზიაში. მოგესალმებით მეგობრებო, მოვედით ერთ-ერთ მაღაზიაში, რომლის სახელგვარსაც არ დავასახელებ, იმიტომ რომ არ არიან ჩვენი სპონსორები. ეხლა შევიდეთ და პროდუქტები ვიყიდოთ. Let's go. ვა, დაბრყოლებები გვაქვს. მაწონი არაა ხო გაზიანი? ოპა, ყველა სასმელი გაზიანი აქ არის. დავიწყეთ. ესე მოვხიკო? Coca-Cola-ით დავიწყოთ, Zero, ჩვეულებრივი ალუბლის lime ჩავყაროთ თან. კინაღამ ხელში დავიჭირე ყველა ერთად. ეს რა არის? Fanta ტროპიკი, ეს რა არის აბა? არ ვიცი, მაგრამ ჩავყაროთ. შვეფსი, ლიმონათი ეს, ლიმონათი ეს, ლიმონათი მსღალი, ლიმონათი ციტრუსი, ბორჯომი ჯანჯაფილის არ რომ Por el final. ¿Qué mirá, bobo? ¿Qué mirá, bobo? Andá, andá para allá, bobo. Andá para allá. Tranquilo, tranquilo. არ შეიძლება გადაღება გვითხრის, მაგრამ რა ვქნათ, სხვა გზა არ გვაქვს ესე. არაადამიანურად მექცევიან და ჩვენც არაადამიანურად უნდა მივექცეთ, ჩვენ არ მოგვიწევს გადაღება. არ დავწონდი ჯერ არა. ჩავალაგე მალე და გავედი, ჩეჩი, ამან შეხედე რამდენ რაღაც ჩავდე. გიო, გვიღებენ. წავედით, დაგვიჯერე. არის 50? შეამჩნიეთ ალბათ ხო მეგობრებო? გადაღება რო აკვირკრძალეს. მაგრამ არა უშავს, მე ბარა ვარ. მე მაინც გამოვიტანე ოდენი სასმელი. ავიდეთ ეხლა სახლში და დავიწყოთ შეზავება. Let's go. მოკლედ, 50 გაზიანი სასმელი უკვე სახლშია. ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი, შევაზავოთ ეს ყველაფერი ერთმანეთში და მერე რა იქნება კაციშვილმა არ იცი. ს. ნუტრიციოლოგებო, ექიმებო, მობილიზდით, ჩვენ ვიწყებთ. ეხლა თან დავაგემოვნოთ, თან შევაზავოთ. აი ამაში, მადლობა. აი ამაში გავაზავოთ და დავიწყოთ. ყველაზე, მოდი კოკაკოლა გავსინჯოთ ხალხო. კოკაკოლა გაგისინჯავთ? აი ხო კოკაკოლას პირდაპირ ჩავასხამ რა, იმიტომ რომ ვიცი რა გემოც აქვს. მაგრამ მაინც მიყვარს. ამაში ჩავასხამთ ეხლა. ნა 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 ნა. ჯერჯერობით კარგი ფერი აქვს. მოდი ეხლა ცოტა სხვა სასმელებზე გადავიდეთ, რომელიც ნაკლებად პოპულარულია. ეს არის ვიგოს კომბუჩა. ერთი სპონსორი დავკარგეთ, გიო, მე მგონი. აუ, მინა. შემწვარი აცეტონის სუნი და გემო აქვს შენ ძმა მას ვიცა. ეს რა? არ ვიცი შეიკი რა შუაში იყო, მაგრამ ფერისთვის მოდი ესეც გამოვიყენოთ. ეს კაია. ნახე, რა ზუსტად დავაჯინე. ფუ, აი კომბუჩას გემო დაყვევა ყველაფერი. ამ ყველაფერს შევაზავებ აი ამ ვედრაში. აბა ვედრა! და ნელ-ნელა ჩავასხამ. სწრაფ-სწრაფად გავაგრძელოთ ეხლა ეს რა მინდა? ფეირი, სავარცხელი, არაფერი არ იყო, მომენტოსი, ფეირი. რას ვაპირებ მერე? რა მესროლეში? იმედია, მე არ მინდა. რაღაცას გიპირებ მერე, მოემზადე. გავაგრძელებთ მეგობრებო. ჩემი საყვარელი ბორჯომის ლიმონათი. ტარხუნა არ არის ჩემი საყვარელი. აქ გვაქვს წარმოდგენილი დოპამინი, რომელიც კაკოსია. Red Bull-ი, რომელიც დანელია სპონსორია. Joy, რომელიც გიგი სპონსორია. მოკლედ, მთელი YouTube მყავს აქ. ერთადერთი დაუსპონსორებელი, გაუბედურებული ვარ მე, რომელიც ორმა ძმაკაცმა დაასპონსორა გემიდან. აქედან მოკითხვა, რომ ესედია რომ გავაჟღერე, პირველი ლევანი ჩავლეიშვილმა და ირაკლი ნებთაძემ თქვეს, რომ ვა რა მაგარიაო და ლევანი ჩავლეიშვილმა ფულიც ჩამირიცხა. მადლობა ლევან ჩავლეიშვილს, რომ ეს ყველაფერი მაყიდინა. ლევან მოკითხვა ძმაო, ზურგის ქარი და ჩვენ რო ვიცით ის. ამიტომ, რადგან ბორჯომი არის აქ და ბევრი. ბორჯომის ნაირსახეობა. მე არ მახსენდება ბორჯომის დასპონსორებული იუთუბერი. შეგიძლიათ მომწეროთ. მოიცა? ო რა კაია. გავაგრძელეთ მეგობრებო. შვებსი, ჩვემსი, არ ვიცი, ეს რენდომ ავიღე. Red Bull-ი. ჩვენი ძმა და მეგობარი. ეს. Coca-Cola Sprite, Coca-Cola Lime, Coca-Cola Norma. რატო აქაფდა ეს? რაღაცა ინგრედიენტები ძალიან ცუდად ზავდება ქიმიურად ერთმანეთთან და მე არ მომწონს ეგ ფაქტი. ეს რაღაცა არც გამისინჯავს. არ გამისინჯავს მიპოვნია ეხლა ჩემია. საკმაოდ მაღალი ბიუჯეტი იქნა ვაშლის. მწვენეა. ო, კაია. ეს კაია. სხვა კომპანიებსაც შეგიძლიათ ამასპონსორებდათ, მე კი არ მაქვს პრობლემა. Somersby Apple. ეგ ხო უსვენ. ძმარი არ არის. გემოც ეგეთი აქვს შიშიმა? გთხოვ გასინჯე რა. აი პროსტა ენა დაადე. ძალიან გემრიელი იყო ხალხო მართლა. Next one. ეს ნაცნობი გემოებია. ბიჭო, ზოგი ძალიან მუქია, ზოგი ძალიან ისა, მე რაღაცა ჩაგახედებთ მერე. ჩაგახედებ და განახებთ რა არის სინამდვილეში. ჩემი ლიმონათი ბორჯომის. ჩავასხათ ეს ყველაფერი აქ. ეს არ ვიცი რა არის. ბეტმენი და სპაიდერმენი და სუპერმენი. ამას არ გავსინჯავ რა. აღარ მინდა გევფრთხო, უკვე ძალიან ბევრს ვსვამ ნელ-ნელა და მერე ეს კიდევ უნდა დავლიო და. ეს რა პერია ჯერ? თუ სუპერმენი არის ეგ ფერი, ბეტმენი უნდა იყოს შავი. გამეთანხმები გიო? არა, ეგეც მწვანე მოლურჯო ფერია. მაგრამ ბეტმენი არ არის ფერია. მოდი წითელი გავაზაო და ცისარტყელის ფერებში ვიცინოთ. აუ, ესეც ისაა, ვაშლის ძმარი. ფუ რას გავხარ შენ? ჩემს სასმელებს მიძახიო ეგ. ჩემი ბორჯომი. წავუღე ბორჯომს. წავედით. ნახე? აი ეს არის ფერთაგანი. აუ, ისეთი საშინელი ფერი მიიღო სასმელმა უკვე ამას. არ არის ეს რეკომენდირებული სახლში რო გაიმეოროთ ხალხო. ეხლა რომ იჭერენ ამის გამო. კაბისა! კაბისაც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ როგორც სასმელი დიდად არ ვიცი როგორია, ერთხელ მაქვს მეგონი განასინჯი, მაგრამ რადგან იუთუბერების სპონსორია, უ ეს რა კაი ფერია, მას ისე გავსინჯე, სიყვარულით. არასდროს არ ენდოთ ფერს და ქალებს. Red Bull-ი და ფორთოხლის შმედბული. Red Bull-ია. Coca-Cola და Fanta ტროპიკი. რა ლამაზია, იცი, თვალი დამიშტერება. ალბათ ვიღაცა გონიერი გამოხვალთ და იტყვით, რომ ბარაო, თუ ამაშია სხამო პირდაპირ იმაში რატო არ არა სხამო, მაგრამ მინდა რომ ფერი დაინახოთ. ფერი ფერსა მადლი ღმერთსა. ოპალა, ოპალა, დოპამინიც მოვიდა ჩვენთან. ჩვენ კაკოს მოკითხვა აქედან. ერთ-ერთ ფავორიტ იუთუბერს. კაკო, რა მაინტერესებს, დავინჩიში, აი ფერებს რო ცვლი, რაღაცას რო ეკითხები აქედან. აი მესამე პუნქტში. აი ეს ვიმარიაჟეთ, რომ დავინჩიში ვაკეთებთ. ედიტს, მაგრამ კამერა არ ვივარებთ. ალბათ შეეტყობით, რომ მხოლოდ 80 ვიყით. შეგვიძლიათ. კაკო, შეგიძლია კარგი კამერა გვაჩვენო, ხო? არ მომიჭრა კი. გაუგზავნე პირდაპირ, ანუ ამომიჭერი, დაარენდერე, კარგად დაედიტე. დოპამინზე იმენად ისინი გავუშვათ ეგრევე კაკოს. ბუღა და ბორჯომი ენერჯი ერთად გაგისინჯავთ. მარტო ეს ორი თუ გაგისინჯავთ ერთად. რაღაც ცოტა გულისრევის შეგრძნება მაქვს. მე თუ ამის ბრალია? მოდი რა, რო აღარ გაიწელოს, ამ ყველაფერს ერთად ჩავასხამ რა. ჩემს შტუნიაში. ძალიან ვთხოვ ჩემს ძმაკაცს რომ დამეხმაროს, მოდი დამეხმარე და შენც ჩაასხე, რომ მალე ერთიანად ჩავასხოთ. მართლა დამეხმარე რა. ძმაკაცო. ნახო. შენც გეჩქადება, ვიცი. რატო გამარყი ჯეჯე? წვეთები. ძალიან დამენანა ამდენი გაზი. დებილი ხარ შენ ჩემა? გაგდებული ხარ ძმა სამსახურიდან სულ? რა მნიშვნელობა აქვს ხო გაგდებული ხარ? ბავშვი მე აი ეს პაკეტ ჩელენჯი გავაკეთო. თავზე გადაგა. გაზის პაკეტ ჩელენჯი? გაზის პაკეტ. შეიკი ძალიან მიმრილი. რა ქნება? აუ, მართლა? აუ, რა ზუსტადაა? მოკლედ მეგობრებო, მზად არის, ეხლა წავიღებთ და ამ ყველაფერს დავაგემონებთ. დროებით. ამას რა დალევ შეჩემ, რა მოყალებდი? წავედით ბუნებაში. ეს ყვავილებიანი ისე რა კაია. ბიჭო, ეს მანქანაში მიხსნი. 25 ლიტრია. არ გადგიო! სოფლის გიჟები რო არიან, ხო იცი? და აი მეგობრებო, დადგა ის დრო, როცა ამ ქარში, ამ ქაოსში მე გავსინჯავ ყველაზე რთულად დასალევ სასმელს. 50 გაზირებული სასმელის შეზავებული. აი ეს სიტყვათა წყობა დაიმახსოვრეთ. გავხსნათ ჯერ იმიტომ არ გავხსენი რომ ჩაიყრებოდა რაღაცები და კიდე ჩაყრა მინდა ამაში. ესე გამოიყურება ჩვენი სასმელი. მოდი ამ ჭიქით გამომწერებო. თქვენ გაგიმარჯვოთ. ყველა ახალ გამომწერს გაუმარჯოს. ღმერთი იყოს თქვენი და ჩემი მფარველი. კარგად ბრძანდებოდეთ. საშინელება იყო. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის მეგობრებო. ეხა ჩვენ ამას ავაფეთქებთ აქ. აი ამ გარემოში. მერე ავალაგებთ, პირობას გაძლევთ. ჯანდაცვის სამინისტრო არ ეხება, ბუნების დაცვის სამინისტრო. მე ამ ყველაფერს ავალაგებ და სახლში წავიღებ. ისე როგორც მოვიტანე, გეფიცები. ორი წუთი მაცადეთ. ვიღებთ წყალბადის ზეჟანგს. ესე ჯერ ვერ ვიღებთ. სახლში არ გაიმეოროთ ხალხო, ნუ დაახოცინებთ თქვენ მშობლებს ჩემ თავს. ეტა რას? <laughs> დამავიწყდა რუსული კონტენტი რო არ მაქვს. First. აუ ესენი რამე პარკში ჩავყავთ რომ არ გადაგვიყაროს რა. Second one. იხარშება. იხარშება. მანაგუა მეგობრებო. ეს მთლიანად უნდა ჩავასხათ? რატო გადავრჩი იცი? აი ეს მიკეთია. არ აფეთქდება? რა არის იმის ალბათობა რომ მოვკვდე დღეს? ო აი, ისეთი გულისრევის შეგრძნება მაქვს. ჩემ ახლობლის ბავშვი კი არ ვარ დამეხმარე. ეს რო ჩავასხე ხო არაფერი არ მოუვა ჯერ? დავთესტო. კაი, ერთად ჩავავასხათ მაშინ. მზად ხართ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო? მშვიდობა იყოს ნეთ. არაფერს არ შვებ. გამოდი შეჩემა რეაქციას რომ ტყუილია, გვატყუებენ ამათ. დებილები ვართ, ჯეჯებო, რა ტანი უნდა დავიბანო. სულ ეს იყო მეგობრებო. ამას არაფერი არ ეშველა, მაგრამ მე მაინც დავლიე ბოლომდე ის ჭიქა. საშინელი გემო ქონდა, საშინელი ექსპედიცია იყო, მაგრამ თუ გსურთ მსგავსი ავადმყოფობების გაკეთება, კომენტარებში დაწერეთ ნამდვილად რაც მუშაობს, ოღონდ ის. თუ გსურთ მსგავსი იდიოტობების გაკეთება, უბრალოდ გამოვიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო, წავედით და წავედით. დავალაგოთ აქაურობა. ბედნიერ დასასრულს დედაში შევედი. ინდოეთი, ამერიკა ერთი ყლეა რა. წავედივე.